Kahetis tekiden erti tüşemde, kahli suplebiz mi ergatsamuli kompensasye bir real uzaraltan, şeydere bir acırda tutma cırnaklebiya. Realiz dazarale buladam ya nebz romle bsat pakta brivat, 80% it gaunat gurdat mosavali. Kahli suplebiz imis mosmenerom kahetçi adam ya nebi ukma kopulo biarian rogor çans arsurs. Prezident ki gacır ve buladam ya nebten saobar sisev gaurbiz. Nakat uxeşobit de zalis gamuk enebi taviden moşare buldat irebuli, kide vertikal batoni. Eksasil adit tam ekmaram. Tavroba. Xoda yavat kaukidi. Ben ağrısı operasyon gavi ke. Da imaj idam cide istan ha. Çünkü gam gebel imas ne onu varo. Ta xaram o gezi tek sasil adit çıga mı yıkanet o. Meymit kuşam o metan at semet im o metan at sahristi sokur mi mekeda. Operasyon idam cide ram yıkan. Ელენე დინგაშვილი თელავიდან 3 კილომეტრში, სოფელ კურდღელაურში ცხოვრობს. ასე გამოიყურება მისი სახლის სტიქიდან ერთი თვის შემდეგ. შენობა სტიქია მისე დააზიანა, რომ საცხოვრებლად არც ერთი ოთახი აღარ ვარდა. დინგაშვილების ოჯახმა ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარებისათვის ორჯერ წერილობით მიმართა. ზარალის დამთვლელმა სპეციალურმა კომისიამ კი კომპენსაციის სახით 600 ლარი გადაუხადა. კომისიამ არც ოჯახის სტიქიისგან განადგურებული ნათესები დაითვალისწინა. ელენე დინგაშვილი ამბობს, რომ კომისიის გადაწყვეტილების შემდეგ პრობლემის მოგვარების ერთადერთი იმედი საქართველოს პრეზიდენტი იყო. სწორედ მაშინ სადა მასთან შეხვედრა, როდესაც მიხეილ სააგაშვილი 31 ივლისს კახეთში ჩავიდა და სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში მონაწილე სამხედროებს მადლობა გადაუხადა. ძალიან მინდოდა მისი შეხვედრა. არ მომცის საშუალება. მე იქიდან ფეხი მაქარით მიდიოდნენ ეს სამხედროები, წყვილა სამხედრო შეხვედრა რა ქონდა. ხოდა ზოავედი ისა ფეხი, ისინი მანქანით მიდიოდნენ, მე კიდე ფეხით მივდები. 20 წელიწადია თბილისში არა ყოფილან, მეტი კიდე. 7 წელიწადია ძალიან მყავდა ძლის ოჯახი, არ ვიცი სად არის თბილისში. დღეს ამ სტიქიამ ჩამომიყვანა აქ. ცისმერ ბედოშვილი ერთ-ერთია, რომლის ოჯახი სტიქიამ სერიოზულად დააზარალა. ხანში შესული ხალბატონი იხსენებს, რომ სტიქიიდან რამდენიმე დღეში ადგილობრივი ხელისუფლების დავალებით სახლის გადასახურავად სამშენებლო მასალები მიუტანეს. მეორე დღეს კი უკან წაიღეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ კომპენსაციების რაოდენობას და მატერიალურ დახმარებას თელავში პოლიტიკური ნიშნი წყვეტენ. სოფლის გამგებელმა ცოტა ხნის წინ კურდღელაურის მცხოვრებლებს იმის გამო უსაყვედურა, რომ სოფელში ჩასული ქართული ოცნების წარმომადგენლები მიიღეს. კომპენსაციების დარიგების პროცესი მიმდინარეობს კახეთის 4-ვე დაზარალებულ სტიქი დაზარალებულ რაიონებში. დაახლოებით 18000 ოჯახი მიიღებს დახმარებას, კომპენსულად კომპენსაციას, რომელიც ახალს მერკაობს 500-1500 ლარამდე. საერთოდ არაფერი არ დამჭა. კომპენსაცია მარტო მომცეს ქვილი, ზეთი და შაქარი, სხვა არაფერი. და გუშინ მოვედით მე და ჩემი მეუღლე დახმარებაზე და ესე მითხრეს, მე მგონი არახარ თუ გამგებელმა მუსუსაქვია თუ მუსუსაქვია და აჩიკო მითხრა, აი შენო 500 თუ შემოხაზავ ჩარ მიხელიო. პრეზიდენტთან შეხვედრის ამაოდ ცდელობის შემდეგ თელავისა და გურჯაანის მცხოვრებლები, როგორც თავად ამობენ, მხოლოდ ჟურნალისტების იმედად არიან დარჩენილები. ამ სათა საწავი სახლი არ ამაქვს და კარი არ ამაქვს.